ამერიკის შეერთებული შტატების ეროვნული ვალის მოცულობამ ახალ რეკორდულ ნიშნულს $33 ტრილიონს მიაღწია, რაც კაცობრიობის ისტორიაში დაფიქსირებული უმაღლესი მაჩვენებელია და დღევანდელი დღის რიცხვით სწორედ ეს არის. შედარებისთვის დაახლოებით 50 წლის წინ ფედერალური ვალის მოცულობა $1 ტრილიონს შეადგენდა, თუმცა მას შემდეგ ვითარება დრამატულად შეიცვალა. ვალის მოცულობა უკვე ფაქტობრივად მიაღწია ქვეყნის მთლიანი შიდა პროდუქტის ზომას, თუმცა 2053 წლამდე პროგნოზირებულია, რომ ვალის მოცულობა ეკონომიკის 180%-ს გადააჭარბებს. რაც შეეხება თავად ამ ვალის მომსახურებას, საპროცენტო სარგებლის სახით ამერიკის მთავრობა ყოველწლიურად დაახლოებით $500 მილიარდს იხდის. 2012 წლისთვის კი ეს მაჩვენებელი 1.9 ტრილიონს მიაღწევს, ხოლო 2053 წლისთვის მთავრობას ვალდებულებების მომსახურებაზე 5.5 ტრილიონის დახარჯვა მოუწევს, რაც იმაზე მეტი თანხა იქნება, რასაც ქვეყანა საერთოდაც ჯანდაცვის სისტემაზე ხარჯავს. ამერიკის მთავრობას ვალი აქვს როგორც სხვა ქვეყნების კომპანიების და უცხოელი ინვესტორების, ასევე თავად ამერიკელი მოსახლეობის მიმართაც. ამ თანხას კი მთავრობა ახალი პროექტების გასახორცელებლად და ბიუჯეტის შესავსებად იყენებს. მარტივად რომ ვთქვათ, ახლა მთავრობა ხარჯავს იმპულს, რომელიც მომავალში თავად ქვეყნის მოქალაქეებმა უნდა გაისტუმრონ გადასახადებით.